შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკურმა დეპარტამენტმა საქართველოში ვიზიტორთა ბოლო სტატისტიკა გამოაქვეყნა. სტატისტიკური მონაცემებით 2012 წლის ივნისის თვეში საქართველომ უპრეცედენტოდ ბევრი ვიზიტორი მიიღო. ქვეყანას კერძოდ 390 808 ადამიანი ეწვია, რაც საქართველოში ბოლო წლების მონაცემებთან შედარებით საკმაოდ მაღალია. ვარაუდობენ, რომ წლევანდელ საზაფხულო სეზონზე საქართველოში ვიზიტორთა უპრეცედენტოდ მაღალი რაოდენობა ჩამოვა. კერძოდ. მიმდინარე წლის 6 თვის მანძილზე საქართველოში განხორციელდა 1 700 000 ვიზიტი, რაც შარშანდელი მთელი წლის მონაცემების დაახლოებით 2/13-ია და არის უპრეცედენტოდ მაღალი მაჩვენებელი. კერძოდ ივნისის თვეზე შევჩერდები, ივნისის თვეში დაფიქსირდა 390 000 ვიზიტორი, რაც უპრეცედენტოდ მაღალი მაჩვენებელია ამ პერიოდისთვის. განსაკუთრებულად უნდა აღინიშნოს უკრაინისა და თურქეთის მოქალაქეების გააქტიურება, რომლებმაც 150%-იანი ზრდა დააფიქსირეს. ასევე აქტიურობენ ევროკავშირის მოქალაქეები. ცალკე უნდა აღინიშნოს რუსეთიდან ვიზიტების რადიკალური ზრდა, რაც აუცილებლად უკავშირდება პრეზიდენტის ინიციატივას, რომელიც რუსეთის ქვეყანასთან, რუსეთის ფედერაციასთან ვიზების სარხვრიად, სავიზო რეჟიმის ჩარხვია გაუქმება.